ლუჯი ფორმით იქნება აბტუშ გომციანი ახალხალაქელი მოკრივე და წითელი ფორმით გიორგი კაპანაძე უსტავის წარმომადგენელი გომციანი გამოდიოდა 2019 წელს ევროპის მეორე ევროპულ თამაშებზე მან თუ ასწები ერთი თუ ორი ბრძოლა მოიგო და მეოთხე ფინალში ცოტა დააგდა მედლამდე თუ ასწები მეოთხე ფინალში გამოეთიშა ბრძოლას ან მეორე წრეში და მისი მეტოქე საქართველოს ჩემპიონობისთვის იქნება გიორგი კაპანაძე რუსთავი. აქეთ საციაკოს წითელი ფორმით მოასპარეზე გიორგი კაპანაძე გახლავთ ეს ჯერჯერობით არაფერი დაზვერვა მიმდინარეობს ორხევი შეტევა გომციანს წარმო დაბალი დრომია დაცვითი თითქოს უფრო აქტიური არის კაპანაძე ისიწებს ორმე შეტევას თორცა პასუხობს მას არტუშ გომციანი ჯერჯერობით თანაბარი ბრძოლა მიმდინარეობს პირველი რაუნდის ბოლომდე არის დარჩენილი ცოტა მეტი საკუთრივი ახლო ბრძოლა არის. ვერიტყვი ძალიან ბევრი შედეგიანი დაწყმა განხორციელდა თანაბარი ბრძოლაა და იქამდე გეტყვით რომ ბრინჯაოს მედლების მფლობელები გახდნენ ამ წონით კატეგორიაში 57 კილოში დედოფლის წყაროელი ლევან ციკლაოვი და ქუთაისელი ჯიმი ენოქიც. კონგი. თანაბარი ბრძოლა იყო, ორივე საკრავ ჩანსი, რა თქმა უნდა, ჩემპიონობის. თუ შესვენება. მეორე რაუნდი გომციანი კაპანაძე
57 კილოგრამის ფინალი. Ცერმა თუმცა მოიგერია ყველა ეს დათმა კაპანაძემ ასეთ შედეგიანი არ ყოფილა. მოვიწუთი მიოვი რაუნდის ბოლომდე. სულია თანაბარი ბრძოლა, რომელიც ასეთ ხარისხზე არათუ გამოკვეთილი ვარ მემცირე უპირატესობას, შესამჩნევი უპირატესობა არც ეც არ აქვს. ერთი გასულა გამოსულა, რომელშიც ვერ ვიტყოდი რომელი მოგვიეს კონდა უპირატესობა. კიდევ ერთ სერია გომციანის, თუმცა არც ერთი ეს დაწყება შედეგიანი არ იყო. მოიგერია ყველა ხელთათმანებით კაპანაძემ. და შეცა მეორე რაუნდის დასრულებას მიიღო თანაბარ ბრძოლაში. მეორე რაუნდის დასასრული ძალიან ძნელი სათქმელია. თქვენთვის მიმინდია მაყურებლებისთვის რომელ მოგვივეს აქ უპირატესობა არტურ კომისიას, რომელიც გამოდის ნუჯი ფორმის თუ მოციანი არის ახალქალაქელი თუ რუსთაველი გიორგი კაპანაძის. ზედიზედ მეორე რუსთაველი გამოდის ფინალში და ამის შემდეგ ბრძოლაშიც კიდევ ერთი რუსთავის წარმომადგენელი გეყოლება, თუმცა ამაზე მოგვიანებით ჯერდოს ჩვენ გამოსავლელი ჩემპიონი საქართველოს 2021-ის ჩემპიონი კრივში 47 კატეგორიაში. სამე გადამწყვეტი რაუნდი, რომელიც გამოავლენს ალბათ ჩემპიონს აქამდე. ჩემი აზრით, ცნობილია თანაბარი ბრძოლა იყო გომციანსა და კაპანაძეს შორის. ახლა გომციანს ერთმა დათმა, მინიმუმ ერთმა დათმა მიაღწია მიზანს. გააქტიურდა გომციანი. ესე შედეგიანი დათმა იყო ახალქალაქელის მხრიდან, თუმცა მან უკვე გავუშვა კაპანაძისგან საპასუხო დათმა.
ეს დათმები ახლობძოლაში მოკრივეებ მაკაპანაზე არის შეტევაში, ორი შემთხვევაში ბაგებებთან ყავდა ამას მიწეული გომციანი. იგივე სიტუაცია, თუმცა დაბალადის არცერთ დათმა ამ შემთხვევაში ზუსტი არ მოხდა. დაახლოებით ცუდ ნახევარი არის ამასთან ძოლის დასრულებამდე, სადაც ძალიან ძნელია გამარჯვებულის ისე ჰაიჰარად დასახელება, ისიც გავიმის. ალბათ ამ ოქტაბრის გამარჯვებული გამარჯვებულის ვინაობა მხოლოდ საჯიბს ეცოფინებით. საკმაოდ ისე ძიმე, ინტენსიური, თითქმის თანაბარი კარგი ოქტაბრზე ვნახეთ, რომლის ბოლო წუთიც დაიწყება ეხლა. ახლობძოლაში ორივე ეცხება დისაციიდან ასეთი აღმოჩენებს ქრის. ეს სერიოზული დაპირისპირება, ახლო ბძოლა მიდის. შემჩნევა მეობს ანის გაკონცერტება და მიმეჩვენება, რომ ის ყოდნარ მისმა უცოტა უფრო მეტმა დარტყმა, მცირე უპირატესობა გუნსიას ალბათ, ჩემი ვარაუდით. და კაპანაძეს, დავით კაპანაძეს მოუსვო გონგმა, გიორგი კაპანაძეს გონგმა მოუსვო შეტევაში. ეს დასრულდა ძალიან ძიმე ოქტაბრზე, რომლის გამარჯვებულის ვინაობასაც რამდენიმე წამში შევიწყოთ. არტურ გონციანი ახალგალაკი თუ არტურ გონციანი ახალგალაკი თუ გიორგი კაპანაძე რუსთავი. არტურ გონციანი, რომელსაც მცირე უპირატესობა მაინც ჰქონდა, გახდა საქართველოს ჩემპიონი 57 კილოგრამში, წარმოადგენს ახალქალაქს, მეორე ადგილზე გავიდა რუსთაველი გიორგი კაპანაძე და ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს დედოფლის წყაროებმა ლევან ციგლაურმა და ქუთაისელმა ჯიმი ენუქიძემ. შემდეგი ფინალი არის უკვე 63 კილოგრამ